მოგესალმებით. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. უპირველესად ტექნიკური უნივერსიტეტის აკადემიურ პერსონალს, თანამშრომლებს, ყველა სტუდენტს. განსაკუთრებით მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს, პროფესორ-მასწავლებლებს, რომლებიც აქტიურ მონაწილეობას იღებენ 1999 წლის 9 აპრილს თბილისში განვითარებულ მოვლენებისას, რომლებიც მონაწილეობდნენ ქართულ-აფხაზურ კონფლიქტში. მათთვის ეს დღე ორმაგად მნიშვნელოვანია. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ საარქივო დოკუმენტები, რომლებიც დაცული არის საქართველოს ეროვნულ არქივში. ნაწილი მათგანი გახლავთ საქართველოს პარლამენტის საკუთრება, ნაწილი კი ეროვნული არქივის ფონდების. მე სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ამ მასალების გარკვეულ ნაწილზე სწორედ ჩემი ხელმძღვანელობით და უშუალო მონაწილეობით ჩატარდა სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოები ეროვნული არქივის რესტავრაციის და კონსერვაციის სახელმწიფო ლაბორატორიაში. 1918 წლის 24 მაისს ფრეილინის ქუჩაზე ეროვნული საბჭოს რეზიდენციაში გაიმართა ეროვნული საბჭოს აღმასრულებელი კომიტეტის ხდომა ნოე ჟორდანიას თავმჯდომარეობით. კრებაზე განხილული იქნა აკაკი ჩხენკელის მიერ 1918 წელს 23 მაისს გამოგზავნილი წერილი, სადაც ის საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დაჩქარებას ითხოვდა. ფოტოზე წარმოდგენილია იმჟამინდელი ეროვნული საბჭოს შემადგენლობა. ამიერკავკასიის სეიმი, რომელიც ამიერკავკასიის რესპუბლიკას დაშლილად გამოაცხადებდა 25 მაისს საღამოს 10 საათზე უნდა შეკრებილიყო, თუმცა სომეხი და აზერბაიჯანელი დეპუტატების თხოვნით ეს ხდომა 26 მაისს გადაიდო 12 საათისათვის. თქვენს წინაშე წარმოდგენილი 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტი, რომელსაც თან ახლავს ხელმოწერები იმჟამინდელი ეროვნული საბჭოს წევრებისა. 25 მაისს ხდომაზე აღმოჩნდა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ტექსტი არ იყო სრულყოფილი, ამიტომ მისი დამუშავება დაევალა ნოე ჟორდანიას და შემდგომ უკვე 1918 წლის 26 მაისს გოლოვინის პროსპექტზე მდებარე მეფის ნაცვლის ყოფილ რეზიდენციაში ამიერკავკასიის სეიმის უკანასკნელი სხდომა ჩატარდა. სეიმი დაიშალა და 4 საათსა და 50 წუთზე ნოე ჟორდანიას თავმჯდომარეობით საქართველოს ეროვნული საბჭოს ხდომა გაიხსნა. თქვენს წინაშეა წარმოდგენილი 1919 წლის დამოუკიდებლობის უკვე ოფიციალური აქტი, სადაც ვკითხულობთ. ამიერიდან საქართველოს ხალხის სუვერენული უფლებების მატარებელია, ხოლო საქართველოს სრულფასოვანი დამოუკიდებელი სახელმწიფო. დამოუკიდებელი საქართველოს პოლიტიკური ფორმაა დემოკრატიული რესპუბლიკა. საერთაშორისო ომებში საქართველოს მუდმივად ნეიტრალური სახელმწიფოა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა თავის საზღვრებში თანაბრად უზრუნველყოფს ყველა მოქალაქის სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებს, მიუხედავად მისი ეროვნებისა, სარწმუნოებისა, სოციალური მდგომარეობისა და სქესისა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა ქმნის ყველა პირობას მის ტერიტორიაზე მცხოვრები ერების თავისუფალი განვითარებისათვის. საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი გამოცხადებული იქნა საქართველოს ეროვნული საბჭოს მიერ 1918 წლის 26 მაისს და დამტკიცებული იქნა უკვე 1919 წლის 12 მარტს. ეს დოკუმენტი ამჟამად დაცულია საქართველოს ეროვნულ არქივში, ხოლო მისი სამართალმემკვიდრე გახლავთ საქართველოს პარლამენტი. საქართველოს პირველი კონსტიტუცია 1921 წლის 21 თებერვალს საქართველოს დამფუძნებელი კრების მიერ იქნა მიღებული
და იგი ეყრდნობოდა 1918 წლის 26 მაისს მიღებული საქართველოს დამოუკიდებელ აქტის პრინციპებს. უნდა აღინიშნოს, რომ იმდროინდელ მსოფლიოში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია აღიარებულ იქნა ყველაზე მასშტაბურ პროგრესულ დოკუმენტად. იგი 17 თავისა და 159 მუხლისგან შედგება. ეს გახლავთ ქვეყნის ძირითადი კანონი, რომელიც პოლიტიკურ წყობიდან განსაზღვრა დემოკრატიული რესპუბლიკა. კონსტიტუციით გარანტირებული იყო ქალთა, რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების უფლებები. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უკვე იმ დროს საქართველოს პირველი კონსტიტუციის თანახმად გაუქმდა სიკვდილით დასჯა. კონსტიტუციის ეს ეგზემპლარი გამოცემული იქნა 1921 წელს ბათუმში ნესტორ ხუინგიას სტამბაში. იგი ასევე საქართველოს პარლამენტს ეკუთვნის და დაცულია საქართველოს ეროვნულ არქივში. საქართველოს რესპუბლიკის გერბი ეს გახლდათ დადასტურებული საქართველოს პარლამენტის, ანუ ეროვნული საბჭოს თავმჯდომარის ნიკოლოზ ჩხეიძისა და საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის ნოე ჟორდანიას ხელმოწერებით. მისი მხატვრები გახლდათ იოსებ შალერმანი და ევგენი ლანსერე. გაგიკვირდებათ ალბათ, რომ საქართველოს პირველ გერბზე იმუშავა ორმა ფრანგული წარმოშობის რუსმა მხატვარმა. თქვენ ხედავთ გერბის ესკიზს და ეროვნული საბჭოს მიერ მისი დადასტურების აქტს. მოკლედ მინდა გაგაცნოთ ამ ორი მხატვრის შესახებ. იოსებ შარლემანი ჯერ კიდევ 1917 წელს ეწვია კავკასიას და უკვე 1918 წლიდან დაფუძნდა თბილისში. მას დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენი სამხატვრო აკადემიის დაარსებაში. იგი იყო ამავე აკადემიის გრაფიკის კათედრის გამგე. ევგენი ლანსერე ასევე 1920 წელს ეწვია კავკასიას, თბილისში ეთნოგრაფიულ მუზეუმში მუშაობდა. მასაც მიუძღვის წვლილი ჩვენი სამხატვრო აკადემიის დაფუძნების საქმეში და იგი ამავე აკადემიაში ფერწერის ფაკულტეტის დეკანი გახლდათ. უკვე არსებული საქართველოს გერბის მაგალითზე გამოსახული ესკიზზე გამოსახული წმინდა გიორგის გამოსახულებაზე ასევე მუშაობდნენ ჩვენი სასიკადულო ფერმწერი დიმიტრი შევარდნაძე და ჩვენი დიდი მეცნიერი ისტორიკოსი საქართველოს პირველი უნივერსიტეტის დამაარსებელი მიხეილ ჯავახიშვილი. ეს გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის დროშის ესკიზი. სამფეროვანი ქართული დროშა. აი რას ამბობდა ილია ჭავჭავაძე. ყოველი კაცი, რომელი ერი თაყვანის ცემს, როგორც ემბლემას ერის პატიოსნებისას, ერის ღირსებისას, რომლის შეუმწიკვლელად დაცვისათვის არამც თუ ცალკე კაცი, არამედ მთელი ერი სიცოცხლეს არ ზოგავს და მისთვის სიკვდილი სახელად და დიდებად მიაჩნია. პირველად ქართული სამფეროვანი დროშა 1917 წლის 19 ნოემბერს საქართველოს ეროვნულ ყრილობაზე გამოჩნდა. თუმცა ოფიციალური კანონი საქართველოს რესპუბლიკის დროშად მიღებული იქნა 1918 წლის 10 სექტემბერს. საქართველოს დროშის
ავტორი გახლავთ ჩვენი დიდი სკულპტორი იაკობ ნიკოლაძე, რომელიც 1906 წლებში მსოფლიოში სახელგანთქმული ოგუსტ როდენის სახელოსნოში მუშაობდა. მის საჭრეთელს არაერთი გენიალური სკულპტურა ეკუთვნის, თუმცა უნდა გამოვყოთ მისი მონუმენტური ქანდაკება მწუხარე საქართველო, რომელიც ილია ჭავჭავაძის საფლავზე აღმართული. ეს შესანიშნავი სკულპტურა მან 1908 წელს პარიზში შექმნა. ერთი პატარა შტრიხი იაკობ ნიკოლაძის პიროვნებასთან დაკავშირებით. ერთხელ მას კითხეს: სკულპტორო, თუ არ მოგბეზრდათ საქართველოს პარლამენტის ხდომებზე დასწრება და დეპუტატთა უთავბოლო ლაყაფის მოსმენა. მაშინ მან უპასუხა: არა, მე ვტკბები ჩვენი დამოუკიდებლობით. დამოუკიდებლობა ნამდვილი საზრდოა. ადამიანი ყოველდღე ღებულობს საზრდოს, მაგრამ არასდროს არ წყინდება. ფიქრობ ამით ყველაფერია ნათქვამი. ნიკოლაძეების გვარმა არაერთი გამოჩენილი საზოგადო მოღვაწე და სასიქადულო მამულიშვილი მისცა საქართველოს. ჯერ მარტო ნიკო ნიკოლაძე რადგირს, დიდი პუბლიცისტი, საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწე, კრიტიკოსი, პირველი ეროვნული საბჭოს წევრი, ილია ჭავჭავაძის თანამებრძოლი და ერთგული მეგობარი. განუზომელია ნიკო ნიკოლაძის ღვაწლი საქართველოს და ჩვენი ერის წინაშე. ასევე გვერდს ვერ აუვლით მის შვილებს, გიორგი ნიკოლაძეს, დიდ ქართველ მეცნიერს, მათემატიკოსს. უნდა აღინიშნოს, რომ გიორგი ნიკოლაძის მედალი შეიქმნა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და ეს არის უმაღლესი ჯილდო სამეცნიერო, ტექნიკური, საზოგადოებრივი მიღწევებისათვის. გიორგი ნიკოლაძის და ქალბატონი რუსუდან ნიკოლაძე ასევე სიცოცხლის ბოლომდე ტექნიკურ უნივერსიტეტში მოღვაწეობდა. ის გახლდათ გამოჩენილი ქალი ქიმიკოსი, პირველი ქალი, რომელიც დაჯილდოვებული იყო საუნივერსიტეტო ნიშნით პეტერბურგის უნივერსიტეტში. ქალბატონი რუსუდანი გახლავთ ჩვენი ქიმიური ფაკულტეტის ერთ-ერთი ფუძემდებელი, სადაც მან სიცოცხლის ბოლომდე იმუშავა და განუზომლად დიდია მისი ღვაწლი ქართულ მეცნიერებაში, ქართველი ქიმიკოსების აღზრდაში. სამწუხაროდ რაღაც აირია და დიმიტრი შევარდნაძის კადრი ახლა გამოჩნდა. ჩვენი სასიქადულო ფერმწერი, თეატრისა და კინოს მხატვარი დიმიტრი შევარდნაძე, რომელსაც ასევე დიდი დამსახურება მიუძღვის მე-18-19 საუკუნის ქართული პორტრეტების შეკრება, შეგროვებაში, ნიკო ფიროსმანის ნამუშევრების შეგროვებაში, მათ გამოფენაში, კვლევაში. ასევე დიმიტრი შევარდნაძეს გახლდათ ჩვენი სამხატვრო აკადემიის ერთ-ერთი დამფუძნებელი. შემდეგი დოკუმენტი, რომელსაც წარმოგიდგენთ, ეს გახლავთ ქართული ეროვნული ჰიმნი დიდება. აქვე წარმოდგენილია ხელოვნების კომისიის დადგენილება, სადაც ვკითხულობ. დამფუძნებელი კრების ხელოვნების კომისიამ დაადგინა 26 მაის დღესასწაულზე საჯაროდ შესრულებული იყოს დიდება, მუსიკა კოცხერაშვილისა, როგორც ქართველი ერის და მისი მთავრობის მიერ ფაქტიურად ცნობილი ქართული ეროვნული ჰიმნი.
რათა დღესასწაულს უფრო საზეიმო ხასიათი მიეცეს, გთხოვთ, თუ მთავრობას განზრახვა აქვს ეროვნული ჰიმნი თავის მხრითაც ოფიციალურად დაადასტუროს, ეს დადასტურება შეუფარდოს ზემოთ დასახელებულ დღესასწაულის თარიღს. ამისთანავე გიდგენთ მოხსენებას ქართული ეროვნული ჰიმნის შესახებ. სამხედრო მუსიკისა და გალობის ინსტრუქტორი კოტე ფოცხვერაშვილი, თბილისი, 21 აპრილი 1919 წელი. რა შეგვიძლია ვთქვათ კოტე ფოცხვერაშვილზე? საქართველოს ჰიმნის არაერთი მუსიკალური, საგუნდო, საოპერო ნაწარმოების ავტორზე. სწორედ კოტე ფოცხვერაშვილმა 1901 წელს რუსეთში ჩამოაყალიბა ქართული გუნდი, რითაც იგი აქტიურად ეწეოდა ქართული ფოლკლორის პოპულარიზაციას. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბატონი კოტე ტექნიკური განათლების მქონე იყო. მან პეტერბურგის უნივერსიტეტში ჯერ ფიზიკა-მათემატიკის ფაკულტეტი დაასრულა, ხოლო შემდეგ სამედიცინო განათლება მიიღო. თქვენ აქვე ხედავთ, წარმოდგენილი არის ქართული ეროვნული ჰიმნის დიდების პარტიტურა. ეს გახლავთ საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლისადმი მისღვნილი ექსპოზიციის ნაწილი, რომელიც საქართველოს ეროვნულ არქივში გაიმართა. საქართველოს დედა ეკლესია ყოველთვის აქტიურად იყო ჩართული ქვეყნისა და ერის ცხოვრებაში. დიდი სიხარულით შეხვდა ის საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას. იმხანად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გახლავდათ კირიონ მეორე და საკათალიკოზო საბჭომ მიმართვა გაუგზავნა ეროვნულ საბჭოს, სადაც კითხულობ. სრულიად საქართველოს საკათალიკოზო საბჭომ მოისმინა რა 28 მაისის ხტომაზე აქტი საქართველოს დამოუკიდებელ რესპუბლიკად გამოცხადების შესახებ განაჩინა. საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის აღსანიშნავად კვირას ივნისის 2-ში წირვის შემდეგ სიონის ტაძრიდან და ქვაშვეთის ეკლესიიდან მისი უწმინდესობის კათოლიკოს პატრიარქის და თბილელ მიტროპოლიტის ზედამდგომლობით სამღვდელოება გაემართოს ლიტანიით ერევნის მოედანზე და იქ გადახდილი იქნა სამადლობელი პარაკლისი. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კირიონ მეორე მისი ცხოვრება და მოღვაწეობა განსაკუთრებით აღსანიშნავია, რადგან მას უდიდესი წვლილი მიუძღვის საქართველოს ეკლესიისათვის ავტოკეფალიის აღდგენის საქმეში. ის ერთ-ერთი გამორჩეული პატრიარქი გახლდათ საქართველოს ისტორიაში. 1920 წელს გაურკვეველ ვითარებაში იქნა მოკლული. სამწუხაროდ მაშინდელმა მთავრობამ ვერ მოახერხა ფარდაეხა და ამ გასაიდუმლოებული მკვლელობისათვის, რადგან სხვაგვარად დატრიალდა ჩვენი ქვეყნის ბედის ჩარხი. ხანმოკლე აღმოჩნდა ქართული ხალხისათვის დამოუკიდებლობით ტკბობის წლები. 1921 წელს 11-12 თებერვალს სომხეთ-საქართველოს საზღვრის მხრიდან საქართველოში შემოიჭრა რუსეთის წითელი ბოლშევიკური მე-11 არმია. მათ აიღეს თბილისი და განდევნეს, დაამხეს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა. ამას მოჰყვა სასტიკი რეპრესიები, დახვრეტები, გადასახლებები, დაპატიმრებები. უნდა ითქვას, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა მარტივად არ დაუთმია. 5-კვირიანი სამხედრო ოპერაციები, თავგანწირული ბრძოლა დამოუკიდებლობის შესანარჩუნებლად სამწუხაროდ ამაო აღმოჩნდა. თბილისის იძულებით დატოვების შემდეგ საქართველოს პირველი რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების ხდომა უკვე ქუთაისში თეატრის შენობაში გაიმართა 1921 წლის 28 თებერვალს საღამოს 7 საათზე.
სადაც განიხილეს ქვეყანაში არსებული მდგომარეობა და დამფუძნებელმა კრებამ ქართველ ხალხს გაუგზავნა მიმართვა. სადაც ვკითხულობთ. ქართველ ხალხს დამფუძნებელი კრებისაგან. დამფუძნებელმა კრებამ მოისმინა რა დამფუძნებელი კრების თავმჯდომარის სიტყვა და მთავრობის თავმჯდომარის მოადგილის მოხსენება და გაითვალისწინა რა საქართველოს დღევანდელი მდგომარეობა დაადგინა მიმართოს ქართველ ერს შემდეგი მოწოდები. მუხანათი მტრის შემოსევის გამო თბილისი დროებით მოსწყდა საქართველოს. ქართველი ერის თავგანწირული ბრძოლა თავდებია, რომ ჩვენი სამშობლოს დედაქალაქი დაბრუნებული იქნება თავისუფალ რესპუბლიკის წიაღში. დამფუძნებელი კრება განაგრძობს მუშაობას ქალაქ ქუთაისში, რომ აღასრულოს თავისი წმინდა მოვალეობა ერისა და ქვეყნის წინაშე. უფრო მეტად ვიდრე ოდესმე იგი მზად არის მთელი თავისი ძალღონე შესწიროს ხალხის კეთილდღეობას და შემოსეული მტრისაგან სამშობლოს დაცვას. ეს მტერი აწარმოებს დაპყრობის და განადგურების პოლიტიკას. მიზნად ისახავს საქართველოს დამოუკიდებლობის მოსპობას. მისი განზრახვაა ქართველ ერს ხელი ააღებინოს თავის ოჯახზე, მიწა-წყალზე და სახლ-კარზე. ხელფეხი შეუბორკოს მას და თავის ყურმოჭრილ მონად აქციოს. შემოსული ბოლშევიკები აწიოკებენ ხალხს. ყველა 50 წლამდე სიძულებით მიყავთ თავის ჯარში და საომრად გზავნიან რუსეთის და შორეულ ფრონტებზე. ასე მოიქცნენ ბოლშევიკები ყველგან, სადაც გაიმარჯვეს. ასეთი დღე დააყენეს რუსეთის ყოფილ მთლიან ტერიტორიაზე დაღორძინებულ დამოუკიდებელ სახელმწიფოებს და ასეთივე ბედის წინ დგას ჩვენი თბილისიც. თავისუფალი ერი ვერასოდეს ვერ შეურიგდება ამისთანა სიცოცხლეს. სხვისი ინტერესებისათვის სიკვდილს, უცხო ქვეყანაში უაზროდ თავისი სისხლის დაქცევას, ჩვენი ხალხი ამჯობინებს სამშობლო კერიისათვის თავდადებას. ამ განსაცდელის ჟამს მან უკვე გამოიჩინა და იჩენს უდიდეს გმირობასა და ერთსულოვნებას. ჩვენ მარტონი არა ვართ. ევროპის მუშათა კლასმა უკვე აღიმაღლა ხმა ჩვენ სასარგებლოდ და ბოლშევიკური თავდამსხმელების წინააღმდეგ. საერთაშორისო დემოკრატია ვერ მოითმენს წითელი იმპერიალიზმის მიერ დემოკრატიულ საქართველოს ფეხქვეშ გათელვას. ევროპიდან უკვე ვღებულობთ ნივთიერ დახმარებას და საფრანგეთის საზღვაო ძალები ჩვენ ჯარებთან შეთანხმებით იცავენ საქართველოს მიწა-წყალს. ჩვენ შინაგან სიმტკიცეზე. ჩვენი ბრძოლის უნარზეა დამოკიდებული, რომ ეს დახმარება კიდევ უფრო გაფართოვდეს და გაძლიერდეს. მთელი საქართველო დღეს უნდა გადაიქცეს ერთ სამხედრო ბანაკად და თავის მამაც ჯარსა და გვარდიას გვერდში ამოუდგეს. მთავრობა და სარდლობა თავის მხრით ყოველი ღონისძიებით ცდილობენ, რომ ხალხის თავგანწირული ბრძოლა მისი სრული გამარჯვებით გათავდეს. დამფუძნებელი კრება მოუწოდებს ქართველ ერს მტკიცედ და შეურყვნელი რწმენით დადგეს სამშობლოს კერის სადარაჯოზე. გაუმარჯოს დამოუკიდებელ თავისუფალ საქართველოს. მთელი ქვეყანა ფეხზე დადგა მოპოვებული დამოუკიდებლობის დასაცავად. და რა თქმა უნდა, საქართველოს ინტელიგენცია, სამეცნიერო საზოგადოება, მთელი ტექნიკური ინტელიგენცია, ჩვენი დედა უნივერსიტეტის თითოეული თანამშრომელი მზად იყო აქტიურად ჩართულიყო დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში. ამაზე მეტყველებს წერილი, რომელიც თქვენს წინაშეა. ივანე ჯავახიშვილის წერილი თავდაცვის კომიტეტს 1921 წლის 16 თებერვალი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები, დოცენტები, ლექტორები, ასისტენტები და საზოგადოდ სამეცნიერო სასწავლო ნაწილის პირადი შემადგენლობის წევრები მზად არიან ყველანი მთელი თავისი ცოდნა, გამოცდილება და სიცოცხლე შესწირონ საფრთხეში მყოფის ძვირფასი სამშობლოს თავისუფლების დაცვის საქმეს. ხელს აწერენ ივანე ჯავახიშვილი და აკაკი შანიძე. მაშინდელი ქართული პრესა აქტიურად აშუქებდა ფრონტის ხაზზე მიმდინარე მოვლენებს.
თქვენს წინაშეა სწორედ მაშინდელი საზოგადოებრივი პუბლიკაცია და ქართული საჯარისო ერთი ნაწილის ისტორიული ფოტო. პუბლიკაციაში ვკითხულობთ. ჩვენი ჯარის და გვარდიის ნაწილები აუწერელ გმირობას იჩენენ თბილისის თავდაცვაში. მართალია წინა სხვა ომებში ქართველი ლაშქარი თავდავიწყებით იბრძოდა, მაგრამ ეხლანდელთან შედარებით მაინც შეუძლებელია. საქართველოს ეროვნულ არქივში იმ ეპოქის ამსახველი არაერთი დოკუმენტი ინახება. ყველას მიმოხილვა ალბათ შორს წაგვიყვანდა, მაგრამ ბოლოსთვის გვერდი ვერ აუარა და მინდოდა თქვენთვის წარმომედგინა 18 წლის ახალგაზრდა მოხალისის დღიური და ნამონარიდი. უკეთ თუ ისინი თბილისს აიღებენ, ეს ნიშნავს, რომ ბოლშევიკები ჩვენს გაციებულ გვამებზე გადაივლიან. მამა, მათ ხელში ტყვედ ჩავარდნას ხომ იცის სიკვდილის ჯობია. აღსანიშნავია. მამა და დედა, დებო, რომ ყოველი ქართველის ბოლო თბილისის მიდამოებია. მას ბევრს არას გაგიგრძელებთ. შვიდობით იყავით. გაუმარჯოს საქართველოს, ჩვენს საყვარელ სამშობლოს. იმ სამშობლოს, რომლისთვისაც მე ვეწირებ, კოცნით ყველას ძლიერ, გივი ხამბაშიც, 1921 წლის 24 თებერვალი, წყეული დღე. სამწუხაროდ ამაო აღმოჩნდა ქართველთა თავგანწირვა უთანასწორო ბრძოლაში დამარცხდით. 70 წლით დაიკარგა საქართველოს დამოუკიდებლობა, 70 წელი გაგრძელდა გივი ხამბაშიძის აღნიშნული წყეული დღე. და მხოლოდ 1989 წელს 9 აპრილის აქციებისას ისევ და ისევ ქართველი ახალგაზრდობის მთელი ერის ერთ მუშტად შეკვრისა და გაერთიანების თავგანწირული ბრძოლის, დიახ, ესეც არანაკლები ომი იყო. ესეც დიდი ბრძოლა იყო. როდესაც მშვიდობიან მე-20 საუკუნეში სისხლით შეიღება რუსთაველის გამზირი. მაგრამ ჩვენ კვლავ მოვიპოვეთ 70 წლის წინ დაკარგული დამოუკიდებლობა. ამ დოკუმენტების მიმოხილვისას შეუძლებელია არ გავიხსენოთ მე-20 საუკუნის გამოჩენილი დიდი ადამიანები, დიდი მამულიშვილები, აკადემიკოსი გურამ შარაძე, მწერალი, პუბლიცისტი, თარგმნელი, რეჟისორი ბატონი რევაზ თაბუკაშვილი. განუზომლად დიდია მათი წვლილი საქართველოს ემიგრაციული მასალების, არქივების მოძიებასა და შეგროვებაში. ბატონმა გურამმა მთელი თავისი სიცოცხლე ქართული კულტურული მემკვიდრეობის, ქართული არქივების, მსოფლიოში გაფანტული საარქივო მასალების შეგროვებასა და საქართველოსთვის დაბრუნებას მიუძღვნა. სწორედ მისი ღვაწლია, რომ 1996-97 წლებში განხორციელდა პარიზიდან და ჰარვარდიდან ეროვნული არქივის სამშობლოსათვის დაბრუნება. იგი სიცოცხლის ბოლომდე სინდისით, წმენით ემსახურა საქართველოს. ბატონი რეზო ასევე მთელი ცხოვრება მსოფლიოში მიმოფანტულ ქართულ ემიგრანტთა ისტორიებს აგროვებდა და იკვლევდა. სწორედ მისი დამსახურებაა, რომ დღეს გვაქვს არაჩვეულებრივი კინოდოკუმენტური ფილმების მთელი ციკლი,
ქართულ ემიგრაციაზე. მისი დამსახურებაა მიხეილ თამარაშვილის საფლავის აღმოჩენა იტალიაში. ექვთიმე თაყაიშვილის აწუკვე წმინდანად შერაცხული საქართველოს მეჭურჭლეთ უხუცესის ცხოვრების ამსახველი კინოდოკუმენტური კადრების შექმნა. იტალიის ეროვნული გმირის ფორე მოსულიშვილის შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმი და კიდევ მრავალი შორს წაგვიყვანს ალბათ ამ ყველაფრის გახსოვდეთ ეს ადამიანები. ბოლოს მინდა დაგემშვიდობოთ და კიდევ ერთხელ გითხრათ. გაუფრთხილდით ახალგაზრდება საქართველოს დამოუკიდებლობას. გიყვარდეთ თქვენი ქვეყანა. გტკიოდეთ თქვენი ქვეყანა. რადგან საქართველოს სიყვარული ტკივილის გარეშე შეუძლება.